Ზაფხულის ცხელ სეზონთან ერთად ცხოველთა დაკბენის შემთხვევებიც იმატებს. შესაბამისად, ცოფი დაინფიცირების საფრთხეებიც შედარებით მაღალია. მედიკოსები გვირჩევენ, რომ ცხოველების მიერ დაკბენა დაკაწრვის შემთხვევაში შინ ჩატარებული თვითნებური მკურნალობა ცოფით დაინფიცირების რისკებს არ გამორიცხავს. შესაბამისად, აუცილებელია სამედიცინო დაწესებულებაში დროული ვიზიტი, სადაც პაციენტებს შესაბამისი ანტირაბიული დახმარება ჩაუტარდებათ. Ზაფხულის პერიოდში იმატებს ამავე დროს ცხოველთა მიერ დაკბენა, დადორნა, დაკაწრვის შემთხვევები. ამ შემთხვევებში ადამიანებმა ყოველთვის უნდა მიაკითხონ სამედიცინო დაწესებულება, სადაც წარმოებს მათი დახმარება, ანტირაბიული დახმარება, პირობითი და სრული კურსი ენიშნება დაკბენის ხარისხის და ცხოველის მონაცემების მიხედვით. პირველი დახმარება ის არის, რომ დაკბენის ადგილის ასტრაფოდ უნდა დავიმუშაოთ საპნიანი წყლით და შემდეგ იოდით. ამის შემდეგ აუცილებლად უნდა მივაკითხოთ ანტირაბიულ კაბინეტს იმისათვის, რომ ჩავიტაროთ როგორც ტეტანუსის აქტიურ პასიური იმუნიზაცია, ასევე ანტირაბიული აცრა ვაქცინით. ეს არის სპეციალური კაბინეტები. ბავშვთა ასაკში ეს დაავადებები განსაკუთრებით დიდ რისკს წარმოადგენს. ამიტომ საჭიროა ცხოველების შემოწმება, განსაკუთრებით მაწანწალა ცხოველების, მათი აღრიცხვა და დაავადების შემთხვევის პრევენცია მოხდება დაავადებული ცხოველების წინააღმდეგ ბრძოლით.